ბატონებო, ხალბატონებო, მოგესალმებით ყველას. სანამ პარლამენტის პლენარულ სხდომას დავიწყებდეთ, მე მინდა გასნობოთ, რომ ყველას გექნება საშუალება, ანუ უმცირესობასაც, უმრავლესობასაც მოგეცემათ საშუალება, ტრიბუნიდან მიმართოთ და დააფიქსიროთ თქვენი მოსაზრება. იმედია, ყველა შევიკრიბეთ. ბატონ ლევან, დათო ბენზინიშვილი სადაა? რატო არ არის მასო? რა ვქნათ, გენაცვალე, ერთი ჩოხა გვაქვს, სულ ორივეს და ხან ერთი ვიცვამთ, ხან მეორე, რა გავაკეთოთ მეტი? კაცო, ვერ გავიგეთ, თქვენ ძმები ბერძენიშვილები ხართ თუ ძმები კალმახელიძეები, კაცო? ვიჯოს? რა ის ასეცი? ბესელია სად არის? ბესელია. მანდილი რატო არ გიკეთიათ? ვაი, მე ისეთ 6 მანდილი მქონდა და 6-ვე რატიანს და დავითაშურს ჩავუგდე და რა ვქნა, არც შეერდებია. თვითონ და ეროვნული 60 რატო გაცვიათ ესეთი და სხვანაირად რატო არ გაცვიათ? მე ისეთ ვერ მოვიგე სხვა 60 და აჰა. პარლამენტი რაღაც მოიგე, ჩემო კარგო და ეგ ვერ მოიგე, ეს 60 ვერ მოიგე. მოდი იქნებ თავი შევეკავო ძალიან. კარგი, ძალიან ხო კორექტურები ვიყოთ ეს მომენტის მიმართ. ძალიან ხო. დავაგვიანე. კაცო, ვერ გავიგე ის. შესასვლელში რო ის საყენია, რა ქვია? შავი არაბული ცხენი, ვისია ის? არაბული ცხენი ჩემია. შენია, ნახე, ქალის გარდა ვინ დააყენებდა ეს? რა არის მე, რანაირად დააყენე? ვერც გადიან, ვერც გამოდიან. მე სადაც ადგილი იყო, იქ დავაყენე და რა. გაგიჟებულია, კაცო, ის ქურანა ცხენი გაჭედილია შემოსასვლელში. აი, ძალიან ხოთ დამშვიდი, დაიკავე თქვენი ადგილი. რამოდენიმე ჩვენი კოლეგისთვის მინდა გავაკეთო ერთი განცხადება. ვიღაცა დერეფანში ღეჭავს თუთულს. ვიღაცა ღეჭავს თუთულს და იცოდეთ, ძალიან გთხოვთ, შეეშვით ამ ღეჭოს. დაიცავით ადამიანების უფლებები. პასიური მღეჭოლებს მაინც ასერჩით, კაცო, წოდოები არიან ისინი. როგორ შეიძლება ეს? იცოს შენ, ჩემო კარგო, მაგეთ რა გინდა ერთი? უმრავლესობაში გადახვედი, უკვე თუ როგორ არის შენი ამბავი? მე, გენათორე, სადაც ციტფო იქ ვარ მე. აა, სადაც კარკათავარი იქ ვარ მე. გადაგიბირეს? იახ, გადამიბირეს თუ რა ცხნეს, ეს ჩემი საქმეა, გენათორე. აა, ეს შენი პატრიოტიზმი. ცხენოდეს, ჩემო კარგო, ცხენოდეს. მე მცხენოდეს? ო, მე მცხენოდეს? კი. შენ მცხენოდეს? შენ, შენ თავ შეხედი, მე რას მიყურებ? შენ მცხენოდეს? მე რატომ არ მცხენოდეს? მე რა, გამოჭგიბული ვარ, აგერ. ვერცხლის ხაბარ ხანჯარში და შენ კიდე გამოტრეტილი ახალუხი და დადიხარ. ძალიან ხო დამშვიდი. ძალიან ხო დამშვიდი, ვიცხებ. მაღაზია პარლამენტის დომას ვიცხებ, ბატონებო, თავი შევიცი, სადაც უნდა ვიყო. ძალიან ხო კორექტულად ვისაუბროთ, ძალიან ხო და ბატონ ზაქარია ქუსნაშვილს თხოვ, მობძანდით, რამდენადაც ვიცი თქვენ, თქვენი მიმართვა გინდოდა დაგეკეთებინა ხალხის წინაშე და ხო მოვისმენთ. ხოთ გააკეთეთ დიდი მადლობა ზაქარია დიახ ბატონო ძალიან ხოთ ფაფახი მოიხადეთ და ისე იმას კიდეც როოს დიახ ბატონო ზაქარია ხოთ ფაფახი მოიხადეთ და ისე თქვენ თქვენი მოსაზრება მოიხადე უკვე აა მოიხადეთ უკვე აა კარგი გისმეთ დიახ დიახ, დიდი მადლობა ბატონ პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ მომცა სიტყვით გამოსულება ამ ტრიბუნას და ძალიან დიდი ხანი მინდოდა სხვათა შორის, რომ მე ამ ტრიბუნას და გამოსულიყავი და ჩემი აზრით დამეფიქსირებინა. მე მინდა დღეს გესაუბროთ პრეზერვატივების აკრძალვასთან დაკავშირებით. ჩვენ ეს მივიღეთ კანონი, რომ აიკრძალოს ერთხელ და სამუდამოდ ცხვრის ნაწლავი. დიახ. და იმიტომ რომ მას აქვს ძალიან ხო იყავით მომისმინოთ ბატონო იმიტომ რომ მას აქვს ხაოები და არ შეიძლება იწევს ზედმეტ სიამოვნებას და რა შეიძლება თხის ნაწლავი განვიხილოთ უყაროთ კენჭი მაგალითად კარგი ბატონებო თხის ნაწლავი და ცხვრის ნაწლავი არა იმიტომ რომ ხაოებია გენაცვალე იმასთან ზედმეტ სიამოვნებას იქნება მიხვდეთ ძალიან ხო დავაფიქსირე უცინასობის არის ხაოები და ხაოები ნაწელი გონდა და კრიზალები ვერ გავიგე კაცო რა ხდება რა თავი შეიკავეთ კაცო როგორ შეიძლება გარდადი ძალიან ხო დაიკავეთ თქვენი ადგილები რა დაიყო ესე და ბიჭოს მართალია სადა შეიკავე ხო კარგი დააგზელებთ პარლამენტის პლენარულ სხდომას და ბატონ გოკა გაბაშვილს თხოვ მობძანდეს და დააფიქსიროს თავისი მოსაზრება და მიმართოს ხალხს საპარლამენტო ტრიბუნიდან. ერუას დააფიქსიროს. დიდი მადლობა წირმაზო კოლეგებო. მე ჩემი გამოსვლა მინდა დავიწყო. და გავაგრძელო გუშინელი თემა, როდესაც ჩვენ უმრავლესობა გვიკიჟინებს იმას, რომ
თურმე ჩვენ მთელი ამ 9 წლის განმავლობაში ბენზინიდან მქონდა ერთი ლარი რომელიც არ აღმოჩნდა ასე და მეთანხმებით ალბათ ყველა ჩვენ მქონდა ელექტროენერგიიდან მითვისებული თანხები რომ 10 თეთრი მიდიოდა ჩვენ ჯიბეებში დასუფთავებიდან მთელი თანხები მიდიოდა ჩვენ ჯიბეებში ხო არ აღმოჩნდა ეს ყველაფერი ასე და მთელი 9 წლის განმავლობაში ჩვენ ერთი თეთრი არ აგვიღია ბიუჯეტიდან ისე წაგვეღო კაც ვიცია 9 წელი წადიღა შეიძლება 9 წელი გქონდათ მაგის მოსაგვარებლად თქვენ რა მართლა ეხლა ზღაპრებს ყვებით აქ 9 წელი ბატონო ძალიან თქო ვიცით 9 წელი გქონდათ ამა დამამთავრებინე ძალიან ბატონ გოგას დამამთავრებინე ძალიან პასუხი გავცე თუ შეიძლება დამამთავრებინე თუ შეიძლება და მე მინდა რომ პასუხი გავცე ამ ადამიანს ამ რიგი დაიკავე ძალიან თქო რა თქვია რიგი დავიკავე კაცო მაგრამ რიგი დაიკავე საბატონო თინა რიგი ხო არისა და დაიკავეთ რიგი ბატონო დავით რიგი დავიკავო ხო კი აი საჭმელი რომ მოგინდება სახში და სარჩო გამიუთავე რომ ეთყვი აი მაშინ ჩაგაყენებ რიგში ზუსტად უტახო ის შეიძლება დავამთავრო ჩვენ მთელი ნაციონალური მოძრაობა მთელი ამ 9 წლის განმავლობაში ვიყავით ფხიზლად ვიყავით რომ ჩვენ ქვეყანას ჩვენ ქართველ ხალხს მართალია უკან არ დაეხია და წინ გადაედგა ნაბიჯები იმ ევროატლანტიკურ ალიანსში და ევროკავშირში გასაწევრი ალია ფხიზლად ვიდექით მთელი ამ 9 წლის განმავლობაში და კარგად დაიმახსოვრეთ ეს ყველას მიგან არა შეგენაცვალე ესე იგი დასუფთავება რომ მიაბი დენის გადასახად გენაცვალე მაშინ ატუ არიყავი ფხიზლად ანუ ეს სასამართლო ვითომ დამოუკიდებელი არისო სად არის არის დამოუკიდებელი ახლა 1-2 საათი ფხიზლად 1-2 საათი წაგვეძინა ხალხი ვარ ჩვენც და მაშინ იყო ზუსტად ეს არეულობა გენაცვალე ძალიან ძლო მე ალე ახოს ბატონებო ნუ დავამთავრებ საკიდემო გადაწყვეტები ხართ მომისმინეთ კაცო არსებობს დებატების წესი ძალიან ხო რა ბატონო მომისმინეთ დავამთავრე დიდი დებატების წესი არსებობს ადრე ხო შეიძლება და გთხოვთ დებატები ჩავატაროთ ხალხო შეგეძლებათ ასევე თქვენს და თქვენს ხარესაც შეგეძლებათ რომ დააფიქსიროთ თქვენი მოსაზრება და დავიწყოთ დებატები კარგით დავიწყოთ ხო ხო პარლამენტში გადვიხედე ბესელია კაკანებს რატიანის დანახვაზე კობას გაარკანკალებს არამალო ფარიალალალო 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 შიორას კენე გავიხედე ცხვირი ქონდა გატეხილი მარაჩკუ ვერ ისწავლა კიდე უნდა გაკვეთილი მარაჩკუ ვერ ისწავლა კიდე უნდა გაკვეთილი არალალო არიალალო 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 კანონები შემოიღეთ ბრაზობს ყველა მუსუსი პრეზერვატივს აღარა აქვს ულვაში და ბუსუსი ულვაში და ბუსუსი წელი რომ იბატონეთ ხალხი ჭავდათ გალიაში უთქვენოდაც კარგად შევალთ ატლანტიკურ ალიანსში დიდი მადლობა რა სტარა ჩავატარე დებატები მაგრამ ბატონებო მე როგორც ვაკვირდები არც უმრავლესობას და არც უმცირესობას, არც ნატო გინდათ და არც ევროკავშირი. რა თქვია, კაცო, რატო ევროკავშირი არ გინდა? რა თქვია, ახალი პროგრამაზია თუ რა? ანუ გინდათ? ბატონო, მაგ მინდა, აბიქს. გინდა? არა, მე არ მინდა რა, ადამიანს ვიფიქრე რა ვთქვი, იქნება არ გინდათ მეთქი რა. გინდა, კაცო, რა გინდა, გამოიდეთ, ბატონო, ევროკავშირზე. კარგი, ძალიან ხოთ ბატონებო, გავაგზავნოთ, ჩვენ გვყავს ექსპერტი სტუმრად. რომელსაც აქვს თავისი მოსაზრება ეროვნულ სტანისამოსთან დაკავშირებით და გთხოვთ ბატონ არმაზს მოუბრძანდეს და გააკეთოს მიმართვა პარლამენტის ტრიბუნიდან. ბატონი არმაზი? არა, ჩათმულობაზე. არაჩაულებრივი ადამიანი. გამარჯობა ბატონო არმაზ. ჩათმულობაზე თეთყობა რომ ეროვნულ სამიტ ყველას როგორც თქვენ განაცვიდეთ სტანისამ სტანსაცვლის სიარული პარლამენტში, მე მომ ჩემი ვერსიები და შექმნი ჩემი დიზაინი. და განახებთ ჩემი ძლი ორივე ხარეს. აი მაგალითად არი დუმბაჩა ასე შეიძლება მოსლა ასეები ეხა ის კარგად დააფიქსირეთ დუმბაჩა შესანიშნავი თემა ეს ეს წამით ეხლა განახეთ კიდე
ჩიხტიკობა. ასე შეიძლება მოიგეს აი ეს. ასაგებია. ქამარხმალაძე. ასე შეიძლება გამოთქვას პარლამენტში. მე ასეთი დიზაინი შევქმნი მე და ძალიან უხდება. საინტერესოა ფოტოშოუც ძალიან. ბოხოხიძე. მას საინტერესოა. ესე მოსმა. ხუსნაშვილი. მე დავტოვე თას. ასე იყო ძალიან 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 კაი არის ასე. აი ხატინო. აი ეს დავტოვე. მომეწონებოდა კიდე და აი ბოლო ჯაჭვიაცკები. აჰა. ჯაჭვიაცკები. ჯაჭვიაცკები. ანუ სანური ქუდით ზემო სანური ქუდით იახ ჯაჭვიაცკები აი ეს არის ჩემი დიზაინი შექმნილი ყველა ეს აუცილებელი იყო რომ ეს აფერისტი შემოგვეყვანა აქ და რაღაც ეს და რა ჯაჭვიაცკები და რა ჩოქალაძე თუ რა და რა თქვა ჩოქალაძე ვინ აღარ გადაწოლი ბიბძანი შეიძლება ხოშეირება ეხლა გამახარო ადამიანი კაცო რა გაგარო აფერისტი ხარ ვიღაცა სადაც მიედი შეიძლება ჩოქალაძე და ხოშეირება ამიერა გვერდი ეს ბიბძანი გადი გადი რაწელი ბოლო გონდა თქვენ ამ კაცის გასაგდება? 9 წელი. 9 წელი. აგინდა რა, კაცო, რა გადაიკიდე 9 წელი. ის შეიძლება ამ ერთი წუთით რა გავალდო. აა, მიდიხარ თქვენ? სად მიმზანდები თქვენ ერთი ძალიან მაინტერესებს. რა გნებავთ ბატონო თქვენ? სად მიდიხარ მაინტერესებს ეს ხტომა არ არის თუ რა ხდება? რა გნებავთ ბატონო, გავდივარ საქმეზე მივდივარ და რა საქმეზე მიბზანდები? ტუალეტში მივდივარ, კაცო, გავა 9 წელი ქონდა ტუალეტში წასასვლა თქვენ ბატონო. რა წელი? ეხლა მოიგო აკარია. შემიკავო ძალიან მეგობრებო ბატონო, რამდენი დაგამოდის სიგურა ბატონებო. დაგითხებ და დაკავშირებით იყო ძალიან ხო თავი შემიკავო ბატონო. დაიხოს ხალხი. მიუახლოვდა და ასას რუს ამით დამთავრდა ჩვენი თათბირი დღევანდელი და გთხოვთ ყველას მოგიწოდებთ პარლამენტის წევრებს ორგანიზებულად წნარად გავიდეთ დარბაზიდან. ხტომათა დარბაზი დავტოვოთ ორგანიზებულად. Маша, 2 4 и